სურვილის დემონსტრირება, რომ ჩვენ მაქსიმალურად ამაზე ვიმოწმოთ. დიდი მადლობა, ექნება თქვენგან მაგალითად ის ინფორმაცია წესებულებას ეხება, სადაც დეკემბერში ვიმყოფები. ძალიან კარგი თანამშრომლობის არის. ეს პრობლემური ამიტომ სახალხო დამცველთან ჩვენი სამინისტროს თანამშრომლობა შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობის არის ეს იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან ბევრი უფლების რეალიზების საკითხი სწორედ მათი ინტერესის სფეროში ექცევა და ის უფლებებია, რომელიც ჩვენი სამინისტროსთვის არის განსაკუთრებულად პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში აქცენტი გაკეთდა ფსიქიატრიულ სერვისებზე, რომელიც ქვეყანაში ხელმისაწვდომია და რომელიც სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას. ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვა, კონკრეტული გეგმები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა განვითარდეს ეს დარგი საზოგადოდ და ამ თვალსაზრისით ინფორმაციის გაზიარებას სამომავლოდ ხედვებს ამ მიმართულებით აქვს განსაკუთრებულად დიდი მნიშვნელობა. ვფიქრობ, რომ საინტერესო და ნაყოფიერი შეხვედრა გამოვიდა, რომლის შედეგებსაც მომავალში, რა თქმა უნდა, საზოგადოება აუცილებლად იხილავს. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა მქონდა ბატონ მიხეილ სარჯველაძესთან, ის საკითხები, რომელიც სახალხო დამცველისთვის მნიშვნელოვანია და ძირითადად ეხება ჩვენს რეკომენდაციების შესრულებას, ამ მიმართულებით მქონდა ასტაგასწრა გამოცვლა. ეს შეხვედრა ეხებოდა ფსიქიატრიულ დაწესებულებში არსებულ მდგომარეობას და გაუზიარეთ ჩვენი ხედვები, ის პრობლემები, რომელიც ჩვენ გვაქვს იდენტიფიცირებული ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს, ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტროს თანამშრომლობა სახალხო დამცველთან, რომ ეს საკითხები იქნეს დარეგულირებული და ამ ადამიანების ყოფა იქნეს გაუმჯობესებული, რომლებიც ფსიქიატრიულ დაწესებულებებში არიან.